მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჯუხჯუხა და დღეს ვითამაშებთ თამაშის საუკეთესო მუტაციის მქონე ბრაულერით, ანუ მიპლით. და ნახავთ რატო არის მისი მუტაცია საუკეთესო და ლაიქით ვიდეო გამოიწერეთ არხი და მოდი გადავინაცვლოთ ჩვენს პირველ მეჩზე. ესეც ასე იწყება ჩვენი პირველი მეჩი. მოკლედ, პირველი მიზეზი რატომ არის მისი მუტაცია საუკეთესო, იმიტომ რომ ნუ სამ ტყვიას ისვრის, ეგ ძალიან მაგარი და ტყვია უხვევს, ანუ სასწაულად ძლივს ვთქვი, იმენა ერთი სიტყვა. ანუ კედელს თუ მოეფარება ბრაულერი, თავისუფლად შემიძლია გავარტყო. ანუ აი ნახეთ რა დებილი ფრენკია. კაი ბრო, მოდი ვითიმეროთ. თიმერობთ, აბა რა, აბა რა. კაი, მოკლათ ეს. იმ ფრენკს მithომ ვეთიმერებით, მერე ახლოში მივალ. ეგონება რომ ვუთიმერდები. აი ხა, მაგრამ მოდი არ გავრისკოთ, ჯერ ბასს დავუშვათ. ნუ ვეცდები რომ მაქსიმალურად ავქაჩო მიპლი და თქვენც იგივეს გირჩევთ. აუ ბრო, ბას, კაი დავაი ვითიმეროთ. ვითიმეროთ ბას, არ მომკლა. საღოლ, საღოლ, ჯიგარი ბაზია. ნანი გაეთრი, ნანი გაეთრი. მოკლა ჩემი ბაზი. ამ დამპალმა ამან მოდი აქ. ბრო, სუპერი რატო გაფლანგე რა ნუბია. კაი, მოკლად. ეხა მაგ ფრენკის მოსაგები თამაში ეს არ იყო მაინც. ე მომკლეს, მომკლეს. მომკლეს, მაგრამ მეოთხეზე გავედი. და ახლოში თან ამ მუტაციით მიპლი არის უძლიერესი. ნუ ეს მეჩი რაღაც არ გამოგვივიდა, კაი, ამიტომაც მოდი გადავინაცვლოთ პირდაპირ შემდეგ მეჩზე რა. ეგ არის იწყება მეორე მეჩი, რომელიც აუცილებლად უნდა მოვიგოთ. წავიდა, ო, ემბერი გაიჩიტა, რომელიც ძალიან ძლიერია. მაგრამ მიპლიზე ძლიერი ჯერჯერობით არავინ არ არის მე მგონი. სანამ ის მუტაციები იქნება, მიპლი არის ყველაზე ძლიერი ბრაულერი. და რატოა ამის ის რა ქვია მუტაცია Crazy Hot-ი, არ ვიცი, უნდა იყოს Inferno და აქ Power Cube იმენა ვერ ავიღე. ნუბი რო ვარ არ შეიმჩნიოთ რა ჯიმა. ოპა, ხენკი. აუ, ხენკსაც ძალიან მაგარი ის აქვს მუტაცია, მაგრამ ჰეისტზეა ეგ ბრო, კაი. აქ აბა რას იზავ ჩემთან? რას იზავ? ვერაფერს ვერ იზავ, შორიდან გეთამაშები მოკლავ. აი ნუბი სპაიკია. ძალიან ნუბი სპაიკი არ იცოდა ამის მუტაცია რას აკეთებდა ჭანდაბა. ბრო, არ მომკლა. ბრო, შენი რა არასწორი ედგარია. მომკლა, მაგრამ ორივე მეჩი მეოთხეზე გავედი და ერთი მატჩიც დავიყვანთ მიპლის 20 რანკზე. რაღაც ვერ ვთამაშობ კარგად, მაგრამ არა უშავს. თქვენ თუ გაქვთ მიპლიზე ეს მუტაცია აუცილებლად უნდა გამოიყენოთ და აიყვანოთ მაქვს ტაიერზე. ეხლა მე მაქვს ტაიერზე ვერ ავიყვან, სქილი არ მეყოფა, მაგრამ არა უშავს. მოდი გადავინაცვლოთ დღეისათვის საბოლოო მეჩზე, რომელსაც აუცილებლად მოვიგებთ. ეგ არის იწყება დღეისათვის საბოლოო მეჩი. და ეს მეჩი, როგორც ვთქვი, უნდა მოვიგოთ აუცილებლად. ო, ლილი. ეს ბრაულერი ყველანაირად ძლიერია ყოველთვის. მაგრამ ახლა არა, ახლა არა, ამ დროს არა. შენი ვაიმე! რა ნუბობა მოხდა? აუ, ეს დამიედითეთ გეხვეწებით. ეს რა ნუბობა მომივიდა? კაი, მოდი, ეხლა გადავინაცვლოთ ნამდვილად ბოლო მეჩზე. ეს არ ჩავთვალოთ. ეს არ ითვლება, არ მაინტერესებს. ეგ არის იწყება ბოლო მეჩი. ის წინა არ მომხდარა კაცო არაფერი. რა წინაზე ვთქვი, რა, რო ბოლო მეჩი იყო, რა სისულელეა კაცო, ესაა ბოლო მეჩი. წავიდა, აი აქ ანჯელო, რომელსაც ზუსტად იგივენაირი მუტაცია აქვს, მაგრამ ამის ტყვია ვერ უხვევს. და ეგ არის ამის მთავარი მინუსი. არა, ისე თუ გამარტყა. კი მიმაკლავს. კაი, ეხა ამ მიპლით რაც უნდა გამოიყენოთ, ბუჩქები უნდა დავჩეკოთ ყოველთვის, რომ უცბად ვიღაცა არ გამოგვივარდეს და შუაში ბრაულერებს აღმოვაჩენთ უმარტივესად. აი ესე გავუშვი. ეხა ეს ყუთი გავხსნათ უცბად, ახლოში ვაკეთებთ 4000 დემეიჯს და ანუ შუაში ბრაულერებს გამოვავლენ უმარტივესად, ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ, ელ პრიმო ვათრიე. ბრო, ბრო, სად მირბიხარ? მოდი, გირჩევნია რომ დაბრუნდე. გირჩევნია დაბრუნდე. თორე მაინც მოკლავდა. ცოტა მალე მოკვდი. მაგრამ იდეაში გირჩევნია რომ ცოტა გვიან მოკვდე, რომ იქნება ბრაულერები დაიხოცნონ და ბრო, გამოიყენე სუპერი. რას აკეთებ ბრო? რა გააკეთა? რა ნუბია? აი, რა მიცა ეხა მაგ სუპერმა? აქამდე უნდა გამოგეყენებინა. ახლა მაგას არანაირი აზრი აღარ ქონდა. შენ არ იცი ხო რა შვება ჩემი მუტაცია, რომ შემიძლია ყველგან გაგარტყა, სადაც არ უნდა წახვიდე, ბრო. ეგ გული ვერ გიშველის. ბრო, დაბრუნდი, ნახე რა ტიპმა რა გაწელა ეს თამაში. უკვე ოთხი ტიპია დარჩენილი. მაგრამ აი სად დაგერხა, ბრო, აი სად დაგ. ჰენკი გადმომიგდო. ამ დამპალმა ჰენკი გადმომიგდო რა ნაგავია. მაგრამ აი ეხა მოკვდება. იმიტომ რომ ჰენკი თუ მივიდა ელ პრიმო გაეთრიე ბრო. ჰე შენუბო. რა გეგონა ბრო რა? აი რა ეგონა დამერხა. შენი გაეთრიეთ აქედან, არ მომიახლოვდეთ. არ მომიახლოვდეთ. უნდა ავიხილო. წინა ვიდეოში ვჭამეთ უკვე ხილი, ეხა აღარ გვინდა. ანჯელო, ანჯელო, მოდი. ჰენკი ჩავკეტოთ. არ მოვაკლე ილვახ. რატო დამალოუა? კაია? მოდი აქ. მომაკვლევინე ბრო, ჰენკ. კარგია, კარგია. კიდე კაი რომ ის მოვკალეთ. ნუ ჰენკი მაინც მოიგებდა ამ მატჩს, არანაირი შანსი არ ქონდა, მაგრამ ამ გამოუვალი მდგომარეობიდანაც მეორე ადგილი ავიღეთ და ესეც ძალიან მაგარია. მოკლედ, ამით დაგემშვიდობებით დღეს. თუ გაქვთ, მოკლედ მიპლზე მუტაცია არ იმას ქნათ, რა ქვია, რაც ქვია, მოკლედ გამოიყენეთ აუცილებლად, ითამაშეთ, აიყვანეთ მაქს ტაიერზე, იმიტომ რომ ესეთი შანსი ალბათ აღარ მოგეცემათ. დღეს კი ამით დავამთავროთ ვიდეო. ნახვამდის.